რუსთავი, საქართველოს ერთ-ერთი უძველესი ქალაქი. რუსთავის ტერიტორიის ათვისება შუა ბრინჯაოს ხანაში, ძველი წელთაღრიცხვით მეორე ათასწლეულის პირველ ნახევარში დაიწყო. არქეოლოგიური კვლევის საფუძველზე აღმოჩენილი სამაროვნები და ნამოსახლარები ადასტურებს, რომ ამ პერიოდისათვის მტკვრის ორივე ნაპირი მასშტაბურად ყოფილა დასახლებული. ქალაქის მშენებლობას ლეონტი მროველი ქართლოსის მეუღლეს უკავშირებს. ცოლმან მისმა ნაღაშენა ბოსტანქალაქი, რომელსა აც ჰქვია რუსთავი. მეოთხე საუკუნის შუა წლებიდან რუსთავი იქცა რევიანთა რეზიდენციად, უფლისწულთა ქალაქად, ანუ ბოსტანქალაქად. ბოსტან ირანული წარმოშობის სიტყვაა და უფლისწულთათვის გამოყოფილ მამულს ნიშნავს. რუსთავს ბოსტანქალაქი, ანუ ბოსტანქალაქი, მთელი ადრეული შუა საუკუნეების მანძილზე ერქვა. მეოთხე საუკუნის ბოლოს გამეფებულმა თრდად რევისცემ ბოსტანქალაქში მტკვრიდან ყარაიას ველებამდე გაიყვანა სარწყავი არხი, ანუ რუ. სწორედ ამ არხიდან მიიღო ქალაქმა მეორე სახელწოდება, რუსთავი, ანუ რუს, სარწყავი არხის სათავე. აღსაღნიშნავია ის ფაქტიც, რომ ამ პერიოდში ხდება ეკლესიისა და რუსთავის ციხის აღმართვა. მეხუთე საუკუნეში ვახტანგ გორგასლის მიერ გატარებული საეკლესიო რეფორმით რუსთავი მსხვილი საეპარქიო ცენტრი გახდა. მეხუთე-მერვე საუკუნეებში რუსთავი საუფლისწულო ქალაქისა და კუხეთის საერისთავოს ცენტრი იყო. მეხუთე საუკუნიდან კი საეპისკოპოსოს ცენტრიც. 795-727 წლებში მურვან ყრუს საქართველოში ლაშქრობისას აოხრდა რუსთავიც. მე-11 საუკუნეში ქალაქი თურქ-სელჩუკების შემოსევის შედეგად დაიგრა. დავით აღმაშენებლის მწიგნობა რთუხუცესმა, გიორგი ჭყონდიდელმა, რუსთავი თურქ-სელჩუკების განიხსნა და სამეფო ქალაქის სტატუსი მიანიჭა. მე-12-13 საუკუნეებში რუსთავში საქალაქო ცხოვრებამ განვითარების უმაღლეს დონეს მიაღწია. რუსთველი ხელოსნების მიერ დამზადებული ნაწარმი მოწონებით სარგებლობდა როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთაც. ამ დროს რუსთავი მსხვილ სავაჭრო ცენტრს წარმოადგენდა. მე-13 საუკუნეში ქართლში მოღოლთა შემოსევის დროს, უფრო ზუსტად კი 1265 წელს, ბექა ყაენის ლაშქრობის შედეგად რუსთავის ეპარქიამ არსებობა შეწყვიტა. ავტოკეფალიის გაუქმების შედეგად თითქმის ორი საუკუნის განმავლობაში საგანმანათლებლო და მწიგნობრული ტრადიციით გამორჩეული რუსთავის ეპარქიის აღდგენა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, უწმიდესისა და უნეტარისის ილია მეორის ძარისხმევით გახდა შესაძლებელი. 2002 წლის 17 ოქტომბერს ეპარქიას ეწოდა რუსთავისა და მარნეულის ეპარქია. 1987 წელს ეპარქიის მღვდელმთავარი გახდა მიტროპოლიტი ათანასე ჩახვაშვილი. 2013 წლის 11 ოქტომბერს გამართულ მორიგს ხდომაზე წმინდა სინოდმა რუსთავისა და მარნეულის ეპარქიის რეორგანიზაციის გადაწყვეტილება მიიღო, რომლის საფუძველზე შეიქმნა რუსთავის ეპარქია, რომლის მღვდელმთავრად დადგინდა მიტროპოლიტი იოანე გამრეკელი. რუსთავის ეპარქია არის ერთ-ერთი უძველესი ეპარქია. დაარსებულია ვახტანგ გორგასლის მიერ, როდესაც 12 ეპარქია დაარსდა საქართველოში, მისი დანები და ლოცვა კურთხევით პირველი ჩვენი მამამთავრის, რომელიც იყო კათოლიკოსი პეტრე, და რამდენ საუკუნის მანძილზე მოქმედი იყო აქ. ნაქალაქარი არის, ციტადელი და შემორჩენილი თავისი და პატრად ადრით. რამ შემდეგ არაბების შემოსვლის დროს გადაიწვა, გადაიბოგა ეს ქალაქი და ფაქტად ეპარქია
მერე იყოფოდა მისი ტერიტორია, ან ხან კახეთს ეკუთვნოდა, ხან ქართლს ეკუთვნოდა ნაწილი და უწესოთა უთხევით ეს ეპარქია აღდგა 1896 წელს. მანამდე უკვე მოქმედ ანდრები იყო 88-9 წელს უკვე ამოქმედა პირველი სამლოცველო იყო წმინდა გიორგის სახელობის მერე ხარების ტაძარი აშენდა და შემდეგ უკვე წმინდა ესო სახურმე ვახტანგ გორგასლის სახელობის ტაძარი დიდი ტაძარი საკათედრო ტაძარი აშენდა მოიხატა ეს იყო და 90 წელს გაიხსნა იქ უთხა ეს ტაძარი ანუ ჩვენ უკვე 25 წელია რაც ეს საკათედრო ტაძარი მოქმედებს მას შემდეგ რუსთავში არაერთი სამლოცველო გაიხსნა ტაძრები აშენდა და ეს აღშენებლობა დღესაც გრძელდება სასრული პირები რომ რუსთავში ცხოვრობდნენ თბილისში დადიოდნენ ადრე თუ აქ ტაძარი არ იყო უკვე დღეს სხვა ეპარქიებიდან გთხოვენ რომ აქ ჩამოვიდნენ აქ იმსახურონ იმდენი ტაძარი და სამლოცველო აშენდა ერთი ხრი უძველესია მეორე ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა ეპარქია ბოლოდოს პატრიარქს კურთხევით გამოიყო არა ერთი ახალი ეპარქია იგივეთად მარნეულის და ხუნჯაბის ეპარქია იქ აგარაკ წალკის ეპარქია გაიყო წალკე და სხვა კიდე ასეთი ეპარქიები განაყოფი ეპარქიების მაგრამ აი ახალ გამორჩეულ ეპარქიებში რუსთავი ერთ-ერთი არის პირველი რუსთავის ეპარქია მისი პირველი მდელთავარი იყო მეუფე ათანასე ბოდბიდან ბოდბის ეპარქიიდან პატრიარქად მოიყვანა აქ ადგანსვენებული გარდაცვალების წინ სქემაში აღიკვეცა სქიმი მიტროპოლიტი ეფრემი ასეთი ასე ვიხსენებ ჩვენ მას და ასე რუსთავში მოღვაწეობდა ადგანსვენებული დეკანოზი თემურ სტოუში რომელიც არაერთი ტაძარი ააშენა აღადგინა საქართველოში და აქ რუსთავში წმინდა პირველი ტაძრები მისი აშენებულია მისი ხელმძღვანელობით ხარების ტაძარი გორგასლის ტაძარი და წმინდა ნიკოლოზ ტაძარი მან ააშენა და განისვენებს იქ მისი შვილები მოდორები არიან და იქ მოღვაწეობენ რუსთავის წმინდა ვახტანგ გორგასლის სახელობის საკათედრო ტაძრის მშენებლობა 1989-1990 წლებში მიმდინარეობდა. პირველი პარაკლისი 17 აპრილს ჩატარდა, ხოლო მისი კურთხევის დღე 24 ივნის პატრიარქის ხელშეწყობით და მისი ლოცვა კურთხევით აღსრულდა და მას მერე აი 25 წელზადია, 26 წელზადია მსახურება ამ ტაძარში ამ წლების განმავლობაში შეუჩერებლად მიმდინარეობს და ერთმა ალბათ ის ეპოქა როცა რუსთავში ტაძრები არ არსებობდა და საუკუნეების განმავლობაში ლოცვა არ აღესრულებოდა ეს ალბათ სამომავლოდ ღმერთმა დაგვიფაროს რომ აღარ არსებობს პოპულარი იყოს ესეთი რა და მით უმეტეს სამშვენიერ ტაძარში ლოცვის მადლი განაპირობებს იმას, რომ შემდგომი ტაძრების მშენებლობები, რაც ამ ქალაქში საუკუნეების მანძილზე არ მისი ხელმეორედ დაარსების შემდგომ დაახლოებით 50 საუკუნის განმავლობაში ალბათ საქართველოს ერთადერთი ქალაქი იყო, სადაც ტაძარი არ არსებობდა და ეს ის პირველი დიდი ტაძარია, რომელიც ხალხს ემსახურება და სამშობლოს ემსახურება ჩვენსაც და ხალხის ლოცვას აი მნიშვნელობა დიდი აქვს. განაპირობა ის, რომ უამრავი ტაძარი აღშენდა შემდგომ ამ ქალაქში. თუმცა მანამდე გვერდზე ამავე
ტაძრის ეზოში პატარა ხარების სახელობის ტაძარი არის, რომელიც ისიც რა თქმა უნდა ჩვენი უძმდეს ლოსაკურთხევით აღშენდა და ის 1989 წლის 12 ნოემბერს არის აღშენებული და პირველი წირვა-ლოცვა პატრიარქმა შეასრულა დღეს ამ ქალაქში. უკვე დაახლოებით 20 ტაძარი არსებობს, შენებარე 3-4 ტაძარიცა ამ ყველაფერთან ერთად რაოდენობამაც იმატა მოძღვრებისა. 32 სასულიერო პირია, რომელიც ღვთის ხარისხში არიან აყვანილები. კომუნისტების ეპოქის დასასრულს 80-იანი წლების ბოლოს, როცა ალბათ იმპერესტროიკის დროება თავისი რაღაც წლილი შეიტანა, ამ ტაძრის შენებლობას ახორციელებდნენ. თქვენ წარმოვიდგინეთ კომკავშირლებს და კომუნისტებსაც მიუძღოდა წლილი ამ ტაძრის შენებლობაში და მისი ერთ-ერთი კტიტორი დღესაც ცოცხალია. ერთმა დიდხანს საცოცხლოს, მაგრამ თვალსაკლია და გადაადგილდება უჭირს მას და არის პერიოდები, როცა მობძანდება. უბრალოდ დახმარებით, მეუღლის დახმარებით მობძანდება ხოლმე აქ და ისი შეგრძნება უნდა იგრძნოთ, როცა ფეხ შემოადგენს ამ ტაძარში, რა დიდი შვება აქვს მაგ სამკუთხედ. უამრავი ხალხი იღებდა მონაწილეობას სხვათა შორის ამ ტაძრის შენებლობაში და მით უმეტეს ხაწერაშიც. სამშენებლო კომპანია იყო ესეთი აღმაშენებელი, მისი დამაარსებელი თავაძე იყო, დავით თავაძე ესეთი გვარად. და არის აი გარკვეული რაოდენობა ხალხის. არ შეიძლება იმ ხალხის დავიწყებათ, ვინც ქალაქის სათავეში იყო მაშინ. ამ ტაძრის საფუძვლის ამოღების შედეგად უამრავი ისეთი რამ იპოვეს, რომელიც დღეს მუზეუმს ამშვენებს და აქ მეოთხე, მეშვიდე საუკუნეს, მე-14 საუკუნეს აი გადამწვარი ფენებიც კი არის. აი ესია ისტორია ამ ქალაქის და ამ ტაძრის. 5 ღვთისმსახურის სახურობთ აქ. თქვენი მონამორჩილი დეკანოზი დავით ვალეშვილი, დეკანოზი იაკობი, ღვთელი გიორგი ერისთავი, ღვთელი ნოე გუგუციძე და ეპისკოპოსი, რომელიც მისი საკათედრო ტაძარი მიტროპოლიტი იოანე გამრეკეთა. დღესღაც თამარ მეფის დროს რო იყო სიტყვაზე უშველებელი და დიდი და ლამაზი საქართველო. ესეთი საქართველო მინდა, რომ ჩემმა შვილებმა და ჩვენმა შთამომავლობა რო იხილოს. მე შევთხოვდი, რომ ეს ოცნება არ ყოფილიყოს.